ჩვენი მენიუ არის ქალბატონო არჩევ ხამსას. შენ რაც მოგინდება საჭმელი, იმას ვაკეთებთ. ჩემ გემოვნებას დადის, მაგრამ თვითონაც ჩვენი გემოვნება ერთმანეთს ემთხვევა, დედა. ხშირ შემთხვევაში. კი, ახლა ხამსა სულ არ მინდოდა დღეს. არა, ხო? მე იმ კაცს რამდენი გამოული ხამსის ხათრით ვეღრიჭევი გამზარებული. ესეც გაამზადა დედიკომო ახლა ხამსიას უხდება ჭადები, ხო, და კიდევ ქინძმარი გააკეთა აგერ, რა ვიცი, ვის გეყვათ ხამსა შემტვარი ქინძმარში ჩაწყობილი, ზოგს უმიც უყვარს, მაგრამ მე უმი არ მეყვარს, უმს ვერ ჭამ ვერაფერს. ესე ჩვენი ხამსუნია, ასე გემრიელად და აპეტიტნად გამოიყურება ეს საწებელი, ქინძმარი, აგერ ჭადი და მწვანილი და ასე გლეხური საჭმელი გვექნება დღეს. ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ, გემრიელად მირთვით, რასაც მოამზადებთ. ასე მივისმო, კარგად. აი. გემრიელესია, ხა. გოჭის ხორცსაც ჯობია. კი?